თქვენი აზრით, ნარკოტიკზე და ალკოჰოლზე დამოკიდებულება არის თუ არა დაავადება? მგონია, რომ უფრო თავსმოხვეული დაავადებაა, რომელიც ადამიანმა თავის დაუნებურად თუ გამიზნულად თავის თავს გაუკეთა და მგონია, რომ ყოველთვის არის გამოსავალი. რატომ ხდება ადამიანი დამოკიდებული? იმიტომ რომ პირველად სინჯავს ისეთ რაღაცას, რაც მგონია, რომ მის ცხოვრებას კარგისკენ შეცვლის, მერე ერთობა, მერე კიდე სინჯავს, მერე ცოტა ხანში კიდე სინჯავს და ალბათ თავარი ის არის, რომ ახალგაზრდა სანამ ხარ და სანამ ჩამოუყალიბებელი არის შენი ფსიქიკა, მინდა ახალგაზრდებს ურჩიო ყველაზე ძალიან, რომ ნუ გასინჯავენ, იმიტომ რომ გასინჯვა უკვე იწევს იმას, რომ მერე კიდე გასინჯავ, მერე კიდე გასინჯავ და მგონია, რომ დასრული თუ გასინჯავ, უფრო დაფიქრდები რა შეიძლება ამან მოგიტანოს. ანუ ნუ გასინჯავ, კარგია იქამდე სანამ შენ გადაწყვეტილების მიღების ცოტა უფრო მყიფე პერიოდში იმყოფები. რა ზიანს აყენებს დამოკიდებულება ადამიანს? ყველანაირ ზიანს მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ ადამიანი მაგ დროს თუ უკვე დამოკიდებულია, ადამიანი იმდენად გარდაიქმნება, რომ პირველ რიგში ზიანს აყენებს თავის თავს ფიზიკურს, მორალურს, ტკივა, სხვას ტკივა, ყველას გვტკივა ერთი ადამიანის პრობლემა, რომელიც პრობლემა აღარ არის უკვე, ხო, არის როგორც თქვენ თქვით დაავადება, ეს დაავადება, რომელსაც ხან შველით, ხან ვერ შველით და თუ ვერ შველით, ისეთი ცუდი შედეგით თავდება, რომ კარგავთ იმ ჩვენ უსაყვარლეს ხალხს. ეს ძალიან დიდი პრობლემა, ამას ალბათ არ არსებობს დრო, რომელიც მეყოფა რომ ვილაპარაკო. ძალიან დიდ ზიანს, არ ვიცი, სიცოცხლეს კარგავ ადამიანი დამოკიდებული როგორც კი ხდება. და კარგავ შენ ყველაზე უფრო მთავარი რაც არის ჩემთვის, აი რაც მინდა რომ იყოს ამ ვიდეოში ჩემი ნათქვამი, რომ შენ კარგავ შენ შვილებს, იმიტომ რომ თუ მოგიწია და შვილი გყავს, ან გეყოლოს იმის მერე რაც გახდი დამოკიდებული, უბრალოდ იმ პერიოდს სულ კარგავ, როცა ის იზრდება და ყველაზე ბედნიერება მგონია, რომ შენ შვილთან ურთიერთობაა და აი ამ პერიოდს ისე ცუდად გადიხარ, მე ნანახი მაქვს ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება, რომელმაც ეს პერიოდი დაკარგა და მე გარდა იმისა, რომ უამრავ სხვა რაღაცას კარგავ, ხო შენს მომავალსაც კარგავ, იმიტომ რომ იმასთან ერთად ვერ კონცენტრირდები, ვერ თამაშობ, არ გიხარია. ნუ ძალიან მძიმე თემაა. ეხება თუ არა ეს პრობლემა დამოკიდებულის გარშემო მყოფ ადამიანებსაც? ეს პრობლემა გვეხება ყველას. მე მგონი საქართველოში საერთოდ არ არსებობს ოჯახი, ვისაც ეს პრობლემა არ შეეხო. ნუ თუ ოჯახს არ შეეხო, ისეთ ახლო მეგობრებს შეეხო, რომ დავკარგეთ ნახევარი ჩემი მეგობრები, რამდენი მეგობარი დავკარგეთ ეგეთი, რომელიც ერთ დღესაც ვეღარ გაიღვიძა და რამდენ ახალგაზრდას კარგავთ და ეს მგონია, რომ თქვა ეხლა რომ ჩვენ არ გვეხება, ყველას გვეხება, ყველას და განსაკუთრებით ოჯახის წევრებს. ამ ხანაგებს, არ ვიცი, მეზობლებს, ყველას გვეხება ჩვენი ქვეყანას მით უმეტეს დღესდღეობით, როდესაც ესე გვიდგას ეს პრობლემა და იმ პერიოდში ვართ, როდესაც თვითონ საზოგადოებამ არჩევანი უნდა გააკეთოს, რა არის რეალურად დამოკიდებულება, რა არის, რასთან მიყავხარ ნარკოტიკს, აი განსაკუთრებით უკვე იმ ფაზაში, როდესაც ხშირად იხედები ნარკოტიკისკენ. რას ეტყოდით დამოკიდებული ადამიანის ახლობლებს? ნუ ეტყოდი, რომ მაქსიმალურად იბრძოლონ ამ ადამიანებისთვის და აი ყველანაირი რესურსი გამოიყენონ. პირველ რიგში აღარ არის ეს ის რაღაც დასამალი. ადრე იყო, რომ ხალხი მალავდა და წლების მანძილზე მშობლები ვერ იგებდნენ, რომ თავის შვილს უბედურება აქვს, ან თავის დას, ან თავის ძმას. ეხლა უკვე ესე აღარ არის და არ ვიცი რა, ყველა ხერხს მიმართონ, გაიგონ, ბევრი რაღაც არსებობს. აი თუნდაც ეხლა მე მოვედი, მომიყვნენ ახალგაზრდა ადამიანებმა, რომ ესეთი კარგი მეგობრებმა ჩემმა ხო, რომ ესეთი კარგი ცენტრი იქნება, რომელსაც თავიდანვე ქვია ისეთი სახელი, რომ აუცილებლად ალბათ თუ რამე პრობლემა გაქვს, უნდა მიმართო. ნუ ვიღაცას მაინც უნდა მიმართო. გამოსავალი არის და იქნება აუცილებლად თუ შენი სურვილი გაქვს. ნუ თუ ეს შენი შინაგანი სურვილი არ არის და მარტო მამას უნდა, ან მარტო დედას, ან თუნდაც მარტო შვილს, გამოსავალს ვერ იპოვნი, მაგრამ აი
რაღაც პერიოდი მაინც ხო უნათდებათ გონება და რაღაც პერიოდი ხო უნდათ რომ იბრძოლონ და უნდა იბრძოლონ. აი უნდა ყველა პერიოდში აქვს ადამიანს შანსი რომ გადარჩეს რა და იმდენად კაი რაღაცაა ცხოვრება, იმდენად არ ვიცი, შეიძლება ტკივილით სავსეა, შეიძლება ბევრი რაღაც ისეთი მომენტია, როდესაც ადამიანი რო ცხოვრობ, გიჭირს ძალიან ფიზიკურად, მორალურად, მატერიალურად, იმდენად კარგია ცხოვრება, რომ ხვდები ალბათ მაშინ მე სულ ვფიქრობ, რომ ალბათ ადამიანი მაშინ ხვდები რა კაია ცხოვრება, როდესაც ცოტა დაგრჩა ცხოვრება. და ესეთი ადამიანები წარმოიდგინეთ, ეხლა უმძიმესი დაავადებების დროს იბრძვიან, რომ კიდე ერთი დღე იცხოვრონ და აი კიდე ერთი და ყველა საათისთვის იბრძვიან ესეთი მძიმე დაავადებული ადამიანები და როდესაც შენ გაქვს შენი გამო, შენ თვითონ შეიქმენი, ხო ეს პრობლემა, უნდა იპოვო გამოსავალი და თუნდაც მოხვიდე ესეთ ცენტრში და რაღაც არა ძველებური მეთოდებით დაიწყო შენ თავზე თავიდან მუშაობა და აუცილებლად გამოგივა, იმიტომ რომ არ ამგონია, რომ ეგეთი არსებობს ეგეთი პაციენტი თუ დამოკიდებული ადამიანი, ვინც ვერ გამოვა იმ მდგომარეობიდან. საბოლოოდ, რა შედეგამდე მიდის დამოკიდებული ადამიანი? Ну, საბოლოოდ თუ დამოკიდებულება ისეთი მძიმეა, როგორცაც ჩვენ საუბრობდით და როგორ, დამოკიდებული თუა რეალურად ადამიანი, ძალიან მძიმე შედეგამდე მიდის. უმეტესობა ასრულებს ცხოვრებას ახალგაზრდა ასაკში. უმეტესობას უჩნდება ისეთი დაავადებები, რომლებიც მერე მის ცხოვრებას ნაადრევად ასრულებენ. თუმცა შეიძლება აღარ იყოს დამოკიდებული, მაგრამ დაავადებული ღვიძლი, დაავადებული ფსიქიკა, ტვინი, ძალიან მძიმე სამკურნალო, ამიტომ მაქსიმალურად ადრევე უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ დაიწყოს რეაბილიტაცია თავის გადარჩენა. შეუძლია თუ არა ალკოჰოლზე და აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებას იგივე ზიანის მოტანა, რაც ნარკოტიკს? საშინელება არის, ყველანაირი დამოკიდებულება არის საშინელება და მაგრამ ყველაფრიდან არსებობს გამოსავალი. ჩვენ პერიოდში, იმ პერიოდში, როცა ჩვენ გვიწევს ცხოვრება და ეხლა მე კიდე 53 წლის ვარ და რამდენი ახალგაზრდას ვუყურებ, რომლებიც თამაშობენ ამ აზარტულ თამაშებს პირდაპირ ონლაინ, ხო? ეს დაღუპვა, ეს არის საშინელება და ეს ითრევს იგივენაირად როგორც ნარკოტიკი და ამათაც უნდა ეძებონ გამოსავალი. მე ყოველ შემთხვევაში ამას ვურჩევდი. თქვენი აზრით, დამოკიდებულების დროს მატერიალური ზიანი უფრო დიდია თუ მორალური? მე მგონია, რომ ყველანაირი მატერიალურ ზიანზე ალბათ ყველაზე ბოლოს ვიფიქრებდი მე ჩემი ოჯახის წევრზე რომ იყოს საუბარი. პირველ რიგში ფიზიკური და ადამიანის ჯანმრთელობას ეხება. ეს ყველაფერი ყველას გვეხება, ხო? ოჯახში თუ არის ვიღაცა, ვისაც ეს პრობლემა აქვს, ყველას ჯანმრთელობა ზიანდება. მერე მორალურად უკვე განადგურებული ადამიანი ცოტა რაღაცას ახერხებს ხო ცხოვრებაში. ძალიან ძლიერი უნდა იყო, რომ ამას გაუძლო და ამდენი ძალაც აღარ არის რა. ამიტომ ჯობია, რომ თავიდანვე ყველამ ერთმანეთს მივხედოთ და აი დასაწყისში აღმოიფხრას. ეს ძალიან დიდი პრობლემა. რითი შეიძლება ჩანაცვლდეს მოხმარებით გამოწვეული ემოციები? მოხმარებით გამოწვეული ემოციები? მე მგონი ემოციებს არაფერი არ ანაცვლებს. ემოცია არის ბედნიერების შეგრძნება, რომელიც მხიზელ ადამიანს გაცილებით, რა თქმა უნდა, მეტი აქვს, ვიდრე ის, რასაც იწვევს ნარკოტიკი და რომელიც ერთ მშვენიერ დღესაც აღარ გურის არანაირ ემოციას და ზუსტად ეს არის უკვე ის ფაზა, რომელშიც ადამიანი გადადის და თავის თავს ვეღარ შველის. აღარც ის ემოცია კარგი და რაც დაკარგა, იმასაც ვერ აღიდგენს, იმიტომ რომ აღარ ახსოვს ეს საერთოდ როდის და როგორ ხდებოდა და ფიზიკურადაც არ მოხდეს ეს ემოცია, იმიტომ რომ რაღაცა საშინელ ნივთიერების ფაქტიურად ტყვე არის, ამ ნივთიერების ტყვე არის და ემოცია აღარ აქვს და არ ვიცი მე რატო გაჩნდა. ეს არის რატო დაიბადა ადამიანი, იმიტომ ხო არა რომ ხელოვნური ქიმიური ზავებით მიიღოს ეს ემოცია, ამიტომ რომ იმისთვის დაიბადა, რომ ადამიანი იყოს და იხაროს იმითი, რაც მის გარშემო არის ბუნებრივად შექმნილი. რატომ ფიქრობენ დამოკიდებული ადამიანები ან მათი ოჯახის წევრები, რომ გამოსავალი არ არსებობს? თვითონ ფიქრობენ, რომ ძალიან ბევრს არ უნდა ამ პრობლემიდან გამოსვლა. მე ესე მგონია და ოჯახის წევრები იმიტომ ფიქრობენ, თუ გავიდა 10 წელი და ვერაფერი ვერ უშველეს, უკვე გონიათ, რომ არაფერი აღარ ეშველება. რას ხედავს დამოკიდებული ადამიანი, როდესაც სარკეში იყურება?
ვერ ხედავს, მე მგონი ვერაფერს უნდა რომ გაიქცეს და იზრუნოს იმაზე შემდეგში როგორ გამოვიდეს თავისი მძიმე სიტუაციიდან, ანუ იშოვოს იგივე ნივთიერება და ისევ იგივეში დაბრუნდეს. თუ ამას ხედავს და თუ იმას ხედავს, რომ უნდა რომ აქედან გამოვიდეს, ალბათ ხედავს იმ შესაძლებლობას, რაც დაკარგა და ძალიან გული წყდება და თუ კიდევ იმის იმედი აქვს, თავის იმედი აქვს, რომ ერთ დღესაც მოერევა ამას, ალბათ უკვე კარგ თავის თავს ხედავს და ხედავს გამოჯამრთელებულს თავის თავს. თქვენი აზრით, საქართველოში რამდენ ადამიანს აქვს ეს პრობლემა? ბევრს აქვს, ჩვენს ირგვლივ აქვს ძალიან ბევრ ადამიანს ეს პრობლემა. იმიტომ რომ პირველ რიგში ჩემ ხელში რო იყოს, მე პირადად რას ვიზამთრით, ყველაზე ძალიან ავგზავნავდი პროპაგანდას, რომელსაც ეწევა ძალაუნებურად ყველა ჩვენს ირგვლივ მყოფი ძალიან ბევრი ადამიანი, ვის აზრსაც ჩვენ უსმენთ და ბავშვები უსმენენ მათ აზრს და პატარები უსმენენ დიდების აზრს და მაგარი ტიპი გონიათ და ამ დროს სინამდვილეში ის ჩვეულებრივად ნარკოტიკს არეკლამებს, როგორც არანაირი საფრთხის შემცველ რაღაცა დოზას, რომელზეც ბავშვი იცეკვებს და მერე რა მოხდა და ახალგაზრდა ხარ და კლუბში წახვალ. რა თქმა უნდა, როცა ახალგაზრდა ხარ და როცა 21 წლის ხარ, შენ თვითონ ირჩევი იმ არჩევანს. გინდა ცეკვა რაღაც გარკვეული ნივთიერების ქვეშ თუ რაღაცა სხვა გინდა ცხოვრებაში. მე უბრალოდ ძალიან ვეწინააღმდეგები იმას, როდესაც ბავშვი და აი ახალგაზრდა თინეიჯერობიდან იწყებენ რაღაცის მოხმარებას და არ იციან ეს რასთან მიიყვანს და უფრო დასრული ადამიანი უფრო თავის თავზეა დამოკიდებული. ამიტომ ყველაზე მეტად რაც მინდა რომ ვუთხრა ჩემი ხმა თუ ვინმეს მიუვა, მინდა რომ ის მიუვიდეს, რომ დამოკიდებულებიდან გამოსავალი არსებობს და აი იგივე ეს ცენტრი, რომელიც თქვენ დაანერგეთ, რომელმაც უნდა იმუშაოს, მგონია ძალიან იმედის მომცემი, იმიტომ რომ ესეთი ცენტრები ჩემს ახალგაზრდობაში არ იყო და ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა ამის გამო და გახსნილობა მაგდროს ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ძირითადად დამოკიდებული ადამიანები სხვას არ ეხსნებიან. და აი თუნდაც ოჯახის წევრებს არ ეხსნებიან, უახლოეს ადამიანებსაც არ ეხსნებიან და უარყოფენ თავის მდგომარეობას და მგონია რომ პირველი რაც შეუძლია დამოკიდებულმა ადამიანმა გაუკეთოს თავის თავს რომ გაეხსნას სხვას, ნახოს სხვებიც, რა დღეში არიან და აი ამ აზრთა გაცვლა-გამოცვლით ამ ძალიან დიდ შედეგს მიაღწევს სულ ყველანაირი წამლის გარეშე და სპორტით და ჯანსაღი ცხოვრებით უკვე ეს როდესაც მოვა ამის დრო ხა, მაგრამ უნდა ილაპარაკონ ამაზე და თქვენი ცენტრი გამოსავალი, მე მგონი რომ ძალიან ბევრს გააკეთებს და აი ამ სტილზე გადავალთ მკურნალობის და არა ტრადიციული იმ პოლიკლინიკების, რომელიც უარეს დამოკიდებულებას იწვევს და უარეს მდგომარეობაში აგდებს პაციენტებს. არსებობს გამოსავალი. არსებობს გამოსავალი და ამ გამოსავალის ძებნა არის პირველ რიგში საკუთარი თავის დარწმუნება იმაში, რომ გამოსავალი არსებობს.